განახლებადი ენერგიის განვითარება აჩენს იმედს, რომ ტექნოლოგიური მიღწევები, ისეთი როგორიც დუბაის სამხრეთით უდაბნოში მდებარე მოჰამედ ბინ რაშიდ ალ მაკტუმის ელექტროსადგურია, კლიმატის ცვლილების პრობლემას წელში გადატეხს. ეს მსოფლიოში ყველაზე დიდი მზის ელექტროსადგურია, რომელიც ფოტოვოლტაიკური პანელებით არის აღჭურვილი და მზის სხივებით 1000 მეგავატ საათ ელექტროენერგიას აწარმოებს. ეს ენერგია 320,000 ოჯახს ამარაგებს. მზის ელექტროსადგურის მთავარი წილი დუბაის ელექტროენერგიისა და წყლის კომპანიას იმავე დევას ეკუთვნის. კომპანია ელექტროსადგურის განვითარების მეორე ფაზაში ენერგოწარმოების გაორმაგებას აპირებს, რის საშუალებასაც ელექტროსადგურზე მსოფლიოში ყველაზე მაღალი მზის ენერგიის კონცენტრირებული კოშკურის დამონტაჟება მისცემს. ამ კოშკურის სიმაღლე 260 მეტრი იქნება, რაც ეიფელის კოშკის სიმაღლეზე 60 მეტრით ნაკლებია. ეს კოშკურა იქნება აღჭურვილი 70,000 სარკისებრი ჰელიოსტატით, რომლებიც მზის სხივებს თერმულ ენერგიად გარდაქმნიან და 15 საათის განმავლობაში შეინახავენ. როდესაც ეს სადგური სრული დატვირთვით ამუშავდება, წელიწადში გარემოში 6.5 მილიონი ტონით ნაკლები ნახშირორჟანგი გაიფრქვება. რას გულისხმობს განახლებად ენერგიაში ჩასადები ინვესტიცია? მხოლოდ ფინანსებს თუ კიდევ სხვა რამეს? როდესაც ახალგაზრდებს ადრეული ასაკიდანვე ჩააყენებს საქმის კურსში, მათ უკვე იციან, რა არის მზის ელექტროსადგურის პრობლემები და როგორ გადაწყვიტონ ისინი. Addressing these challenges. Speaking about like რა არის ყველაზე დიდი სირთულე, რომელსაც განახლებადი ენერგიის ტექნოლოგიების განვითარების დროს აწყდებით? Currently if you look at how ამ ეტაპზე სირთულეს ქმნის მტვერი, რომლის გადასაწმენდად რობოტებს ვიყენებთ, მაგრამ ეს ძალიან ძვირია. გარდა ამისა, აპარატურის ნიადაგის ჭუჭყისგან დამცავი ფენა ნანოტექნოლოგიებით მზადდება. უკვე რამდენიმეც დაჩავატარეთ, მაგრამ სამწუხაროდ რთულ პირობებში არც ერთმა არ იმუშავა ეფექტურად. ამ მიმართულებით მეტი კვლევა და მეტი ინოვაცია გვჭირდება. ფოტოვოლტაიკური ფოთლებით აღჭურვილი ხეები, მზის ენერგიის მიმღები ქუჩის განათება და ტროტუარები, ეს ის იშვიათი ინოვაციებია, რომელთაც დუბაიში ნერგავენ. იმ დროს, როცა დუბაი მზის ენერგიას ავითარებს და ნახშირორჟანგის გამონაბოლქვის შემცირებაზე მუშაობს, არაბთა გაერთიანებული საამიროების ძირითადი ნაწილი ჯერ ისევ ტრადიციულ ენერგორესურსებზეა დამოკიდებული. 2019 წელს დუბაის მთლიანი ენერგომომარაგების 3% მზის ელექტროსადგურზე მოდიოდა. მანამდე დუბაი თითქმის 100%-ით ბუნებრივ აირზე იყო დამოკიდებული. თუმცა ეს ქვეყანა ეკოლოგიური ცვლილებების გატარებასაც ცდილობს ერთიანი ენერგეტიკული სტრატეგია 2050-ის ფარგლებში, რომელიც ელექტროენერგიის სექტორს ში ნახშირორჟანგის გამონაბოლქვის 70%-ით შემცირებას ისახავს მიზნად. ეს მიზანი, რომ შესრულდეს, საჭიროა მეტი ინვესტიცია განახლებადი ენერგიის სექტორში, მათ შორის უცხოური ინვესტიციებიც. ენერგეტიკის ბაზრის დერეგულირება ხდება, ამიტომ სულ უფრო მეტ მოთამაშეს მიეცა ენერგეტიკის სისტემაში მონაწილეობის უფლება. ისინი, როგორც ჩანს, ინვესტიციების ჩადებასაც აპირებენ. დუბაიში კომპანია დევამ უკვე 9 მილიარდი ევრო მოიზიდა, როგორც ინვესტიციების სახით, ისე საჯარო და კერძო პარტნიორობის ფარგლებში. არაბთა გაერთიანებული საამიროები მზის, ბირთვული და განახლებადი ენერგიების კომბინაციის გზით მიდიან, როგორც ამას პარიზის 2015 წლის კლიმატის ხელშეკრულება ითხოვს. ჩვენი ლოზუნგია დეკარბონიზაცია, დეცენტრალიზაცია და გაციფრულება. ეს ყველაფერი დიდ მონაცემთა ბაზას მოითხოვს. მონაცემების ანალიზის, ხელოვნური ინტელექტისა და შესაძლოა ბლოკჩეინების ტექნოლოგიის გამოყენებას. ჯერჯერობით უცნობია, როგორ გამოიყენებს განახლებადი ენერგიის სექტორი განვითარებულ ტექნოლოგიებს. დარწმუნებით ხოლმე იმის თქმა შეიძლება, რომ მისი ბედი თანამედროვე გამომგონებლების ხელშია.